Eurocaușirii წევრობის კანდიდატის სტატუსი როგორც საქართველოს დაცვის გარანტია. Ოპოზიციონერი ქალი დეპუტატები ევროკომისიის პრეზიდენტს საგანგებო წერილით მიმართავენ და საქართველოსთვის სტატუსის მინიჭებაზე დადებითი დასკვნის გაცემას სთხოვენ. Გზავნილში, რომელსაც 13 კანონმდებელი აწერს ხელს, ნათქვამია, რომ ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანის გარდა ევროკავშირთან დაახლოება არის ქვეყნის მომავალი აგრესიისგან დაცვის რეალური გარანტია. Ამავე მოსაზრებას იზიარებს პრეზიდენტი. Სალომე ზურაბიშვილის დღევანდელ გზავნილში პირდაპირ წერია, რომ ევროკავშირის გაფართოება არის pasuhi რუსეთისგან მომდინარე დესტაბილიზაციაზე. Როგორია მოლოდინი ევროკომისიის დასკვნამდე ერთი კვირით ადრე, ამის შესახებ ნინო სამპურაშვილი ისაუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. Ეხ რუსული გავლენების გაძლიერება საქართველოში გეოპოლიტიკური საფრთხეები, ამიტომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი აუცილებლად უნდა მიენიჭოს. Ეს არის ოპოზიციონერი ქალი დეპუტატების განცხადება, რომლითაც მათ მიმართეს ევროკომისიის პრეზიდენტს ურსულა ფონ დერ ლაიენს. ისინი ამბობენ, რომ ყველამ ძალიან კარგად იცის საქართველოს ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები, უფრო სწორად არ გადადგმული ნაბიჯები, იმისათვის რომ 12 რეკომენდაცია შესრულებულიყო, მაგრამ ახლა აუცილებელი არის, რომ საქართველო არ დარჩეს რუსეთთან მარტო. Ამიტომ უნდა მიენიჭოს ევროკავშირისგან წევრობისთვის სტატუსი იმისათვის, რომ საქართველომ თავისი სვლა ევროპისგან გააგრძელოს, რადგანაც ეს არის ქართული ხალხის ისტორიული არჩევანი და ქართულმა ხალხმა არაერთხელ დაამტკიცა ის, რომ ის ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ ქვეყანამ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Არ შესრულდეს რუსეთის დავალება და რუსეთის მოთხოვნის შესრულების მიუხედავად, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ ჩააგდო ყველა მოთხოვნის შესრულება, მიეცეს შანსი ქართულ ხალხს გააგრძელოს ევროპისკენ მოძრაობა და დაპირება მიიღოს კანდიდატის სტატუსის სახით, რომ ის გახდება იმ ქვეყნის მოქალაქე იქნება, რომელსაც აქვს პერსპექტივა გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფო და ამასთან ერთად ჩვენ დღეს ყველაზე მეტად რაც გვჭირდება, ეს არის დახმარება ჩვენი ევროპელი დასავლელი მეგობრებისგან, რომ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე დემოკრატიული თავისუფალი არჩევნებით შევცვალოთ რუსული რეჟიმი. Ჩვენ ვდებთ მაქსიმალურ ძალისხმევას იმაში, რომ საქართველომ მოიპოვოს წარმატება, საქართველომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და რომ ქართველი ხალხის ხმა იყოს უფრო ძლიერი, ვიდრე არის რუსული რეჟიმის მავნებლობა, რომელიც ღიად ცდილობს ახლაც გადაწყვეტილების საბოტაჟირებას. Სწორედ ამ მიზნით ჩვენ ერთობლივი წერილით ოპოზიციონერმა ქალმა დეპუტატებმა მივმართეთ ევროკომისიის პრეზიდენტს ურსულა ფონ დერ ლაიენს და დიდი იმედი გვაქვს, რომ სულ რამდენიმე დღეში საქართველო მიიღებს დიდ წარმატებას. მოცემულ ვითარებაში, როდესაც ქართველი ხალხის 90% მხარს უჭერს კანდიდატის სტატუსს და როდესაც საქართველოს ცივილიზაციური არჩევანია ევროპა, ამ მოცემულობაში ჩვენ მნიშვნელოვანად მიგვაჩნია ამ ერთობლივ მიმართვით გავაძლიეროთ საქართველოს პოზიცია და ჩვენი მოსახლეობის, რათა ქვეყანამ პოლიტიკური გადაწყვეტილების ჭრილში მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Tu საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს, ეს იქნება ქართველი ხალხის დამსახურება და არა ხელისუფლების დამსახურება. Ეს არის ის განცხადებები, რომელსაც დღეს საერთაშორისო საკითხებზე მომუშავე ექსპერტები აკეთებდნენ. Ისინი ამბობენ, რომ საქართველომ ნამდვილად უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Მოლოდინი აქვთ, რომ რეკომენდაცია ევროკომისიის მხრიდან იქნება დადებითი საიმისოდ, რომ უკვე დეკემბრის ბოლოს პოლიტიკური გადაწყვეტილებაც იყოს დადებითი 27 წევრი ქვეყნის მხრიდან. საერთაშორისო საკითხებზე მომუშავე ექსპერტებმა განცხადება გააკეთეს დღეს სამოქალაქო ინიციატივების და ინოვაციის ცენტრის შეკრებაზე, სადაც მთავარი საკითხი იყო ის, თუ რა გამოწვევები აქვს ქვეყნის ეროვნულ საფრთხეებას, რა შესაძლებლობები აქვს და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ყველა გამოწვევას უპასუხოს საქართველომ ამ გეოპოლიტიკური ვითარების ფონზე. კომისიისგან ჩემი მოლოდინი არის, რომ იქნება შემდგომი ეგრეთ წოდებული როუდმეპი, ანუ ხედვა იმისი, თუ აქედან დეკემბრამდე როგორ უნდა მივიდეთ, იმისათვის რომ ეს რეფორმები ამჯერად მაინც წარმატებული აღმოჩნდეს. მაქვს მოლოდინი, რომ იქნება ბევრი კონკრეტიკა, ძალიან ბევრი კონკრეტული შემოთავაზება, წინადადება, რეკომენდაცია და რა თქმა უნდა, ის იქნება ჩემი აზრით ობიექტური იმ გატარებულ ან გასატარებელ ან ვერ გატარებულ რეფორმების თაობაზე, რომელიც გასული წლის ივნისიდან მოყოლებული საქართველოს ხელისუფლებას ვალდებულებად ჰქონდა. საბოლოო ჯამში ერთობლიობაში მე პოზიტიური მოლოდინი მაქვს. საქართველოს როგორც შავი ზღვის ქვეყნის მნიშვნელობა ერთიათად იზრდება ევროკავშირისთვის და ამიტომაც ეს იქნება ერთ-ერთი დამატებითი არგუმენტი
statusis mosanicebat, isebe rogorc is rom rusets armisce imis tkmis sašvaleba rom dasavletma ver shezelo sakartvelos shenarchuneba sakutar orbitaze eset eterti argumentia rat shegeba sakartvelos khelisuflebas tu dges vinme da rame aris barieri statusis monicebis gzaze nu rotsa arsebobs kitva მივიღებს თუ არ მივიღებს სტატუსს, როცა ასეთი კითხვა საერთოდ გაჩნდა ბუნებაში, ამის ერთადერთი მიზეზი არის საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება. სხვაგვარად ეს კითხვა უბრალოდ არ იარსებებდა. რაც შეეხება ახლა რა არის ქართული ოცნების დამსახურება, მე ვფიქრობ, რომ ეს გამოჩნდება იმ დათქმებით, რომელზეც თან მოყვება ამ კანდიდატის სტატუსს. მინდა ძალიან მკაფიოდ თქვა, რომ კანდიდატის სტატუსი არის აუცილებელი, მაგრამ სრულად არასაკმარისი პირობა იმისთვის, რომ ჩვენ ნამდვილად გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრი და მიმაჩნია მე და არა მარტო მე, რომ ქართული ოცნება არის ამ გზაზე სწორედ ბარიერი ქართველი ხალხისა და საქართველოსთვის, რომ ის ნამდვილად გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. ასე რომ დამსახურებაზე ვილაპარაკებს, ქართველი ერის ისტორიულ არჩევანთან არაფერი აქვს საერთო ქართულ ოცნებას. საქართველოს ევროპულ მომავალს რომ არ აქვს ალტერნატივა, ამის შესახებ დღეს ტვიტერის ოფიციალურ გვერდზე დაწერა სალომე ზურაბიშვილმა. საქართველოს პრეზიდენტი წერს, რომ ევროკავშირის გაფართოება არის მკაფიო პასუხი აგრესიასა და დესტაბილიზაციაზე და კიდევ უფრო ნათელია, რომ საქართველოსთვის ჩვენს ევროპულ მომავალს ალტერნატივა არ აქვს. სალომე ზურაბიშვილი ამ განცხადებით გამოეხმაურა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს ანანელა ბერბოქს, რომელმაც თქვა, რომ ევროკავშირის გაფართოება არის რუსეთის უკრაინაზე თავდასხმის გეოპოლიტიკური შედეგი, რომ ევროპაში ახლა ნაცრისფერ ზონებს ვეღარ დავუშვებთ. ევროკომისიამ თავისი გადაწყვეტილება უნდა გამოაცხადოს 8 ნოემბერს, 4 შაბათს მომავალ კვირას და ამის შემდეგ სწორედ 27 წევრი ქვეყანა დეკემბრის ბოლოს ამ გადაწყვეტილებით ხელმძღვანელებენ. საქართველოსთან მიმართებაში ასეთი ვითარება არის შექმნილი ქვეყანას ამ დროისთვის 12 რეკომენდაციიდან, რომელიც ევროკომისიამ მისცა, შესრულებული აქვს 3 რეკომენდაცია, დანარჩენი 9 არის ნაწილობრივ შესრულებული ან საერთოდ არ არის შესრულებული, მაგრამ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე ოპოზიციაც მიიჩნევს, რომ საქართველო ნამდვილად უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი იმისათვის, რომ რუსეთთან მარტო არ დარჩეს და ქვეყანამ წინსვლა ევროპისკენ უნდა გააგრძელოს.